მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო. თქვენი ყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერეთ ტაროს არხი, გამოიწერეთ, რომ არ იყოთ სტუმრის სტატუსით შემოსული და იყოთ სრულუფლებიანი გამომწერი ტაროს არხის. თქვენ ასეთნაირად მოგეცემათ უფრო მეტი უფლებები და ეს უფლებები გამოიხატება იმაში, რომ პირდაპირი ჩართვის დროს თქვენ გექნებათ შანსი და პერსპექტივა, რომ პირდაპირ ეთერში დასვათ თითო-თითო შეკითხვა სხვადასხვა თემებზე. რაც შეეხება ჩვენს დღევანდელ თემას, თემა იქნება ასეთი: ოთხშაბათი დღის პროგნოზი. როგორი იქნება ოთხშაბათი დღე თქვენთან მიმართებაში? თქვენს წინაშია ტარო რაიდერი. მოახდინეთ კონცენტრირება დასტაზე, ჩაიფიქრეთ თქვენი ჩანაფიქრი ოთხშაბათ დღეს, რასაც გეგმავთ. ტარო გაიშლება ორ ვარიანტად. პირველი ვარიანტისთვის, ზოგადად როგორ ხედავს ტარო რაიდერი, როგორ ხედავს ოთხშაბათ დღეს. ვნახოთ. ოთხშაბათი დღე არის, აი ნახეთ რა მოვიდა, დაკიდებული კაცი. ეს არის ფიქრის, განჟის, გადაფასებების დღე. საკუთარ თავში ჩაღრმავების, საკუთარი თავის შეცნობის და საკუთარი ნაბიჯების გაანალიზების დღე. კარგით, მოდით ვნახოთ, ეს არის პირველი ვარიანტი. ესე იგი, აი აღარ ჩავაბრუნებ უკან. პირველი ვარიანტის პირადი ურთიერთობები. როგორ ხედავს რაიდერი, ტარო, როგორ ხედავს პირად ურთიერთობას პირველი ვარიანტისთვის? თქვენს თვალწინ ვიღებ არგანებს, ისე რომ აი აქ დამონტაჟება და რაღაცა ინფორმაციის შეცვლა გამორიცხულია. პირველი ვარიანტისთვის პირადი ურთიერთობა. პირადი ურთიერთობა მოისაზრება ძალიან ისე კარგად, ღვთის მფარველობა თქვენსკენ, ჩემო კარგო, ინტელექტუალური ურთიერთობა გაქვთ ადამიანთან, სერიოზული ურთიერთობა გაქვთ ადამიანთან. ეს ურთიერთობა მოიაზრება სერიოზულ ურთიერთობად, ასე ვთქვათ, და გასაღები თქვენს ხელთ არის. გასაღები ორივეს გაქვთ რაღაცა თანაბარი შანსები, რომ იყოთ ბედნიერები და დაოჯახდეთ. აბა ვნახოთ, პერსპექტივა ამ ურთიერთობის განვითარების პირველი ვარიანტისთვის. თქვენ ხართ მოლოდინის რეჟიმში. პერსპექტივა. ჩაფიქრებული პიროვნების მხრიდან ჩანს დიდი სურვილი, აი როიტყვიან რაშზე ამხედრებული უფლისწული. დიდი სურვილი თქვენს მიმართ, რომ თქვენთან ერთად იყოს. ეს არის უკვე აი ხელდასმული სამყაროდან, კოსმოსიდან ხელდასმული ურთიერთობა. თქვენ ორივეს, აი თქვენს წყვილს სამყარო მფარველობს და ხელს უწყობს, რომ იყოთ ერთად და დაოჯახდეთ. მოდით ნახოთ დაოჯახების პერსპექტივა. დაოჯახების პერსპექტივა. აქ ამოვიდა პაჟის მონეტები. როგორც ხედავთ, ამოვიდა მეორე პაჟი, ანუ რა ხდება, იცით, ამ ადამიანის სურვილი არის თქვენთან დაოჯახება, მაგრამ არის კიდევ მეორე პრობლემაც, რომელიც ხელს უშლის. ფინანსური პრობლემა უფრო უნდა იყოს, ფინანსური პრობლემა, რის გამოც თავს იკავებს ეს ადამიანი დაოჯახებაზე. ძალიან კარგი, სერიოზული ადამიანი წინასწარ ჭრეთს ყველაფერს, რა როგორ უნდა იყოს. აბა ვნახოთ მისი აი ეს პრობლემების მოგვარება როგორ ჩანს. აი ნახეთ, მოაგვარებს ყველაფერს. იმპერატორი ამოვიდა, ეს არის სიძლიერე, გაძლიერება ამ პიროვნების, აი ამ პრობლემაში, რა პრობლემაც უშლის ხელს თქვენთან დაოჯახებაში. ეს რაც შეეხება პირად ურთიერთობას პირველი ვარიანტისთვის. პერსპექტივა არის დაოჯახების, ჩემო კარგო, და პიროვნება ამ მიმართულებით მუშაობს, ჩაფიქრებული პიროვნება. მეორე შეკითხვა.
მეორე შეკითხვა, მოდით ვნახოთ, მოდით ამას ჩავაბრუნებ, აი ამას ჩავაბრუნებ. იმიტომ რომ ზოგადად აი ასე დაგინახათ თქვენ. ზოგადად 4 შაბათ დღეს აი ესეთი დაფიქრებული. ხო, 4 შაბათი დღის პროგნოზი, კარიერა, ფინანსები, ბიზნესი, წამოწყებული საქმე თუ ძველი საქმე, სამსახური და ასე შემდეგ. მოკლედ ფინანსების საკითხი 4 შაბათი დღისთვის. ოთხშაბათი დღისთვის შემოკარგო. აქ ჩანს ძალიან ძალიან პატიოსანი ადამიანი თქვენი სახით, რომელმაც არ არის გამორიცხული, რომ გადადგა ძალიან წინდაუხედავი ნაბიჯი იმის გამო, რომ მოიპოვოს უფრო კარგი მდგომარეობა ფინანსურ სფეროში. ამ თქვენს დაუფიქრებელ ნაბიჯს მოყვება, რა თქმა უნდა, შეცდომა და თქვენი დაფიქრება, თქვენი ფიქრები, თუ როგორ გამოხვიდეთ აი ამ მდგომარეობიდან. ვნახოთ ახლა პერსპექტივა ამ მდგომარეობიდან გამოსვლის, ანუ ფინანსური კეთილდღეობის პერსპექტივა მაინტერესებს. აი ნახეთ, თქვენს ხელთ არის ყველანაირი ბერკეტი და ყველანაირი იარაღი, რომ თქვენ კარგად იყოთ ფინანსურად. რაღაცა უნდა მოაწესრიგოთ და ეს თქვენ ძალიან კარგად იცით, რაც უნდა მოაწესრიგოთ და როგორი გზით უნდა იაროთ იმისათვის, რომ ფინანსური მდგომარეობა მოგიწესრიგდეთ. ეს თქვენ კარგად იცით. თქვენზე უკეთესად არავინ არ იცის და ეს თქვენ შეგიძლიათ და მოაგვარებთ ამ საკითხს. ეს რაც შეეხება პირველი ვარიანტის ფინანსურ საკითხებს. შემდეგ ჯანმრთელობა. ჯანმრთელობა, ნახოთ აბა. 4 შაბათი დღისთვის თქვენი ჯანმრთელობა. თქვენი ჯანმრთელობა 4 შაბათი დღისთვის, რაღაც ვერ გამოიყურებით კარგად, კარ ფორმაში. თქვენი მღელვარება ჩანს. სიტუაცია არის რაღაცა ისეთი, რაც გაღელვებთ. და ეს სიტუაცია მოდის, იცით, ვფიქრობ, რომ მამაკაციდან მოდის ეს სიტუაცია. განერვეულებული ხართ მისგან. აბა ნახოთ ამ ადამიანის ფიქრები თქვენს მიმართ. აქვე ჩავეკითხები ძალიან ისე მოკლედ, მიუხედავად იმისა, რომ ჯანმრთელობაზე ვსაუბრობ. აი ნახეთ, რა უნდა ამ პიროვნებას, რაღაცა ულტიმატუმებს გიყენებთ. ულტიმატუმს ეს პიროვნება, მამაკაცი. თქვენ თავაზობთ თქვენს გრძნობებს, თქვენს გულს, თქვენს სულს, მაგრამ ის რაღაცა იკავებს თავს, რაღაც სტოიკებს იჭერს, რაღაცა ესე. აბა ნახოთ ამ პიროვნებასთან თქვენი ურთიერთობის დალაგება. თქვენი ურთიერთობის დალაგება, დაგილაგდებათ შემოკარგო ურთიერთობა ძალიან კარგად და ეს არის, მე მგონი, აი ეს პირადი საკითხები, რაზედაც ვისაუბრეთ წეღან. მე მგონი ხედავთ, რომ ოჯახის შექმნას, ოჯახს ხედავთ, ოჯახს და ბედნიერება, მშვიდობიანი გარემო ჩანს აქ. ეს არის თქვენი, თქვენი ინფორმაცია. შეგიძლიათ დასკრინოთ და შეინახოთ. ეს არის თქვენი ინფორმაცია, თქვენი პროგრამა. შემდეგ 4 შაბათი დღის ჩანაფიქრი ვნახოთ აბა. 4 შაბათი დღის ჩანაფიქრი, რასაც თქვენ გეგმავთ 4 შაბათი დღისთვის. რასაც თქვენ გეგმავთ 4 შაბათი დღისთვის, აბა ჩაიფიქრეთ. ჩაიფიქრეთ, მოახდინეთ კონცენტრირება დასტაზე პირველი ვარიანტისთვის. 4 შაბათი დღის ჩანაფიქრი. აბა ვნახოთ, როგორ გამოგივათ ეს ჩანაფიქრი თქვენ 4 შაბათი დღეს. 4 შაბათი დღეს. 4 შაბათი დღეს შემოკარგო. ხომ არ ჯობია, რომ ის თქვენი ჩანაფიქრი გადასდოთ სხვა დღისთვის? ხომ არ ჯობს? იმიტომ რომ 4 შაბათი დღეს რაღაც ისე ვერ გამოდის კარგად საქმე თქვენს ჩანაფიქრთან დაკავშირებით. აბა ვნახოთ 5 შაბათი დღეს როგორი იქნება ეს თქვენი ჩანაფიქრი. გადავწიოთ ეს თქვენი ჩანაფიქრი 5 შაბათი დღეს. აბა ვნახოთ. 4 შაბათი დღეს აღნიშნულ სიტუაციას თუ თავს არიდებთ, კარგი იქნება. აბა ვნახოთ 5 შაბათი დღეს. 5 შაბათი დღეს თქვენი ჩანაფიქრი პირველი ვარიანტისთვის. 5 შაბათი დღესაც პრობლემა. არ გირჩევთ არც 5 შაბათი დღეს. მოდით ვნახოთ პარასკევი.
ხდება პარასკევი და საერთოდ ზოგადად რაღაც ეს დღეები აღნიშნულ სიტუაციასთან დაკავშირებით რაღაც დამძიმებულია სიტუაცია. დამძიმებულია ურთიერთგაგება. აბა ვნახოთ პარასკევსაც და მორჩა. პარასკევს როგორ ხედავს აღნიშნულ სიტუაციას? არა და არა, არ გამოდის. არ გამოდის. ეს რამდენიმე დღე მოკლედ ამ სიტუაციიდან ვერ გამოდიხართ თქვენ. ამ თქვენი ჩანაფიქრი რაც არის ოთხშაბათი დღისთვის, ხო? ოთხშაბათი, ხუთშაბათი, პარასკევი დღე, მოკლედ ძალიან ისე აი ეს ველი, ენერგოინფორმაციული ველი, რომელიც აი ნეგატიური ველია და დგას თქვენს თავზე, აი ამ სიტუაციასთან მიმართებაში არ მოძრაობს. აი ეს სამი დღე დგას და დგას აი ესეთნაირად და მოდით შაბათკვირა ვნახოთ და მორჩა, იმიტომ რომ ეს ხო ჩვენო ზოგადად ვსაუბრობთ შაბათი დღის პროგნოზზე, ხო? მეორე ვარიანტისთვისაც უნდა გამშალო. პირველი ვარიანტის შაბათკვირა აღნიშნულ სიტუაციასთან დაკავშირებით, აბა თუ დაიძრება ეს რაღაცა ნეგატიური ენერგეტიკა და თუ გადაივლის ეს რაღაცა პალასას რო ეძახიან რუსები, ნეგატიური ველი. შაბათკვირა დღე. შაბათკვირა დღეს თავდება ეს ყველაფერი და მზის ენერგია ასუფთავებს აი ამ უარყოფითი ენერგიისაგან ამ სივრცეს. შაბათკვირა დღეს არის ყველაზე კარგი დღეები და დრო, რომ განიხილოთ აი ეს საკითხი. პირველი ვარიანტისთვის ვსაუბრობ. შემდეგ გადავიდეთ ახლა მეორე ვარიანტზე, ხო? მეორე ვარიანტი ოთხშაბათი დღის პროგნოზი. მეორე ვარიანტი ოთხშაბათი დღის პროგნოზი. მოახდინეთ კონცენტრაცია, კონცენტრირება უფრო სწორად, მოახდინეთ კონცენტრირება დასტაზე. მეორე ვარიანტი ზოგადად როგორ ხედავთ თქვენ ოთხშაბათ დღეს, ტარო ნახოთ აბა. ოთხშაბათ დღეს როგორ ხედავთ? ოთხშაბათ დღეს ხედავთ ძალიან კარგ ხასიათზე. ძალიან მინდა გითხრათ, იცით როგორ ხასიათზე? საერთოდ არ გინდათ რომ რამეზე იფიქროთ სერიოზულად. აი გინდათ რომ რაღაცნაირად თქვენს თავს მოუწყოთ რაღაცა ესეთი განთავისუფლება ყველანაირი ფიქრებისგან. გინდათ რომ განთავისუფლდეთ აი ამ რაღაცა სიმძიმეებისგან, ამ ფიქრებისაგან. აი ეს არის მეორე ვარიანტი. და მინდა აქ გაფრთხილების სახით გითხრათ, რომ კი ბატონო, კარგია ეს რელაქსი და მოშვება და განთავისუფლება, მაგრამ არ დაგავიწყდეთ რომ მაინც მოგიწევთ რეალობის წინაშე დადგომა და რეალობის მიმართ თვალების სწორად გასწორება. ისე რომ თავის აი ესე მოტყუება, ну, ეს შეგიძლიათ დროებით, მაგრამ ისე არ არის გამართლებული. შემდეგ პირადი ურთიერთობები. როგორ ჩანს პირადი ურთიერთობა მეორე ვარიანტისთვის? ოთხშაბათ დღეს. ოთხშაბათ დღეს პირადი ურთიერთობა როგორ ჩანს? აბა ნახოთ. ოთხშაბათი დღისთვის პირადი ურთიერთობა. ოთხშაბათი დღისთვის პირადი ურთიერთობა რა ხდება ეს? არიცით როგორ მოიქცეთ, ხო? ამ სიტუაციაში. როგორ დაიბრუნოთ თუ როგორ განაახლოთ ეს ურთიერთობა? რაღაც ეს არის თქვენი სულის ტკივილი. გამოსავალს ვერ ხედავთ. რატომ არ გწამთ ღმერთ ღმერთი ისეთ დონეზე, რომ გეხმარებოდეთ თქვენ სამყარო ასეთ სიტუაციაში? ისე პრინციპში, როცა ადამიანს უჭირს ყველაზე მეტად მაშინ არის ახლოს ღმერთი მასთან. მაგრამ ამ შემთხვევაში რაღაც თქვენი სევდა ჩანს ძალიან ღრმა და თანაც ტაძრისგან, ტაძრის მიმართ ზურგშექცეული. რატო? აბა ნახოთ. ისეთი შეგრძნება გაქვთ თითქოს მიწა გერღოვათ ფეხქვეშ. უფ, ღალატი. ღალატი ჩაფიქრებული პიროვნების მხრიდან. მეორე ვარიანტი. ეხლა როგორც ხედავთ, ეს არის ძალიან ისეთი კონკრეტული ადამიანების ინფორმაცია და მე მგონი ხვდებით, რომ ეს ინფორმაცია ყველაზე არ რეზონირდება, ძალიან სპეციფიკურია. აშკარად ჩანს ადამიანის ესეთი ძიმე ემოციური მდგომარეობა ღალატთან დაკავშირებით. ეს არის ორგული ადამიანის არგანი.
რომელიც ფიქრობს ორ ადამიანზე, თქვენზედაც და მასზე, მაგრამ ამჯერად თქვენსკენ უფრო ცოტა ემოციები და ცოტა გრძნობები და მისკენ უფრო მეტი. აბა ვნახოთ ამ ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა, ვნახოთ ამ ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. აქ თვარე, ეს არის არკანი თვარე, რომელიც ყველაფერს აფუჭებს, აი აქ ამ სიტუაციაში. პიროვნება არის გონება დაბინდული. ვიზედაც ვსაუბრობთ, ჩაფიქრებული პიროვნება. არის გონება დაბინდული და არ იცის თვითონ რას აკეთებს. ამას აკეთებინებს მთვარე. მთვარე, პლანეტა მთვარე. დედამიწის თანამგზავრი. შეიძლება ის გავიდეს დრო და მოვიდეს გონს, მაგრამ აი მერე თქვენ რამდენად მზად იქნებით, რომ მიიღოთ ის და დაიბრუნოთ, ეს უკვე თქვენი საქმეა. აბა ვნახოთ, დავუსვათ ესეთი შეკითხვა, მისი თქვენ ცხოვრებაში დაბრუნების პერსპექტივა. მეორე ვარიანტისთვის, მისი თქვენ ცხოვრებაში დაბრუნების პერსპექტივა. სამართლიანობა ამოდის აქ, სამართლიანობა და დაფარული ინფორმაცია. სამართლიანობა ეს ისეთი არკანია, რომელიც მოიაზრება აი ასეთ სიტუაციაში, რომ ეს ადამიანი აუცილებლად მოვა აზრზე და გააკეთებს დასკვნას თავის ეხლანდელ რჩეულსა და თქვენ შორის. და დიდი პერსპექტივაა, რომ ის დაბრუნდეს თქვენთან, თქვენ ცხოვრებაში. მოდით ვნახოთ აქ რა დაფარული ინფორმაცია, რას ფარავს ეს ინფორმაცია. ეს არის შეუმდგარი პიროვნება, რომელსაც არ უნდა დაუჯეროთ. თვითონაც არ ჯერა ზოგჯერ თავის და ისეთ ნაბიჯებს დგას, რომ თვითონაც უკვირს, რომ აი რატომ გააკეთა ეს. ეს არის აბსოლუტურად ემოციებს აყოლილი ადამიანი და გრძნობებს აყოლილი ადამიანი. ასე რომ გირჩევთ მის გრძნობებს მაინც და მაინც ნუ დაიჯერებთ და ნუ დაეყრდნობით. ეს იყო მეორე ვარიანტის ინფორმაცია პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით. გადავიდეთ ახლა კარიერა, ფინანსები, ბიზნესი, საქმიანობა, ხო? მეორე ვარიანტისთვის გადავიდეთ. ძალიან გამიგრძელდა საუბარი რაღაც. მეორე ვარიანტისთვის, აბა ნახოთ, როგორ ხედავს საქმიანობას, ფინანსებს, კარიერას, ბიზნესს. კარიერა, ბიზნესი და სიუხვე, აი ნახეთ, ეს ჩანს ამ არკანზე. სიუხვე, ფინანსური კეთილდღეობა, თქვენი გამარჯვება. გარანტირებული გაქვთ თქვენ და შეიძლება ეხლაც არის ეს. თქვენი კმაყოფილება ჩანს აქ ფინანსური მიმართულებით. შემდეგ, ჯანმრთელობა. ოთხშაბათი დღე ასე დაინახა. ფინანსური თვალსაზრისით მეორე ვარიანტი ეს ჯანმრთელობა. ჯანმრთელობა ვნახოთ აბა. ოთხშაბათი დღე. ჯანმრთელობა. თქვენ ჯანმრთელობას თუ თქვათ რამე წენს დღეს, ეს არის თქვენი პირადი ურთიერთობის დაულაგებლობა. აი ესე გამოიყურება თქვენი ჯანმრთელობა, ემოციები. და ეს ემოციები დაკავშირებულია ჩაფიქრებულ პიროვნებასთან. პირადი ურთიერთობის მოწესრიგება საჭირო თქვენთვის და ჯანმრთელობაც კარგად იქნება. ანუ რითი თქმა მინდა, ემოციური ფონი, რომელიც ითვლება, ну, არაორგანულ დაავადებად, ასე ვთქვათ, და ექვემდებარება დამამშვიდებლებს. დამშვიდდით, საკუთარ თავს შემოუძახეთ, უთხარით, რომ ეს არ ღირს ეს პიროვნება, რომ ეს არ არის თქვენი ბედი და რომ უკეთესი ბედი გელოდებათ. შემდეგ ნახოთ ახლა ოთხშაბათი დღის ჩანაფიქრი, რასაც თქვენ გეგმავთ ოთხშაბათ დღეს. აბა ნახოთ ოთხშაბათ დღეს რას გეგმავთ თქვენ და როგორ ხედავს ტარო რაიდერი ოთხშაბათ დღეს თქვენთვის. ოთხშაბათი დღე. რას გეკმავთ თქვენ? აქ ამოვიდა სამართლიანობის არკანი ისევ. დაფარული ინფორმაცია. აბა ნახოთ, რას ფარავს ეს ინფორმაცია.
რას ფარავს ეს ინფორმაცია? აქ ამოვიდა ზუსტად აი ის თქვენი პირადი ურთიერთობა, რაც გარდაუვალია ჩემო კარგო და ეს თქვენც იცით უკვე, როგორც განვითარდება ეს ურთიერთობა. აი ნახეთ, ტვინარეული ადამიანი, რომელსაც ძალიან ეშლება. ზურგშექცეული გადის და ტოვებს აი ამ სიყვარულის სფეროს. რამდენად არის ეს პიროვნება თქვენი ბედი, ნახოთ აბა. რამდენად იყო თუ რამდენად არის. რამდენად იყო თუ რამდენად არის. აი ნახეთ, ქალბატონი, რომელიც კლიმაც ქმნიდა თქვენს ურთიერთობაში და ქალბატონი, რომელმაც შეიძლება იყოს აურია თქვენი ურთიერთობა. თქვენ შემოკარგო, უნდა დამშვიდეთ, დაწყნარდეთ და გელოდებათ აი ასეთი, უნდა გაწონასწორდეთ აუცილებლად, გაწონასწორდეთ და თქვენ თავში მონახოთ ძალები და ამ ძალებს აუცილებლად მონახავთ ცოტა ხანში, ნუ ეს ყველაფერი გადაივლის, რა თქმა უნდა. ძალებს მონახავთ თქვენს თავში და ვნახოთ აბა, ძალიან ისე მოკლედ შევეკითხოთ და ეს უკვე ცდება ოთხშაბათ დღეს. თქვენი მომავალი პირადი ურთიერთობა. Ну, ეს ისევ დაკავშირებულია აი ამ ძველ ურთიერთობასთან და ვნახოთ თქვენი მომავალი პირადი ურთიერთობა. აი ნახეთ, შემოკარგო. თქვენი პირადი ურთიერთობა, რომელიც არის დამოკიდებული ისევ თქვენზე, თქვენს მონდომებაზე. თქვენ თვითონ უნდა შექმნათ ეს სიტუაცია თქვენს ცხოვრებაში. რა, როგორ, ეს უკვე თქვენ იცით. აქედან შემიძლია ამოვარჩიო აი ეს არგანი. ეს არის ბედნიერი არგანი თქვენი გაწონასწორებულობის, თქვენი ჰარმონიზაციის, თქვენი გაძლიერების და თქვენი ბედნიერების. არ დაგავიწყდეთ მადლობის თქმა სამყაროს მიმართ და ღმერთი ღვთის მიმართ, რომ თქვენ მშვიდობიანად გადაიტანთ რაღაცა სულის ტკივილს და გადაიტანეთ შეიძლება უკვე. აი ესეთი იყო შემოკარგებო ორი ვარიანტი. ოთხშაბათი დღისთვის, ოთხშაბათი დღის პროგნოზი მოგახსენეთ მე თქვენ ეხლა. გამოხატეთ თქვენი მადლიერება. ვიდეოს ქვემოთ დააწკაპეთ და ლაიქეთ. ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, როგორც ენერგეტიკული გაცვლა, გამოცვლა, ინფორმაციის მიღების სანაცვლოდ. ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, როგორც ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის და ჩვენთვის, როგორც სამოტივაციოდ. რომ უკეთესი და უფრო საინტერესო ვიდეოები, საჯარო გაშლები შემოგთავაზოთ ტაროსგან. მომწერეთ თქვენი შეკითხვები. შეკითხვა უნდა იყოს ძალიან ისეთი ლოგიკური, ძალიან ჯგვიანური, ძალიან კონკრეტული. ამოვარჩევ რომელიმეს, რომელიც უფრო ძირითად ფენას აინტერესებს და გავშლი იმ შეკითხვაზე ტაროს. აი ასეთნაირად შემოგაგებდა დასრულდა დღევანდელი ჩვენი გაშლა. თქვენ წინაშე იყო ტარო რაიდერი, კლასიკური ტარო. მინდა მოგახსენოთ დიდი მადლობა, რომ ჩემთან ერთად იყავით, რომ მისმენდით, რომ მიყურებდით. პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის ინფორმაცია წერია ვიდეოს ქვემოთ და მეც შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ. დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ პერსონალურად ტაროს კარტი თქვენსავე შეკითხვებზე. ასეთი მომსახურება არის ფასიანი და ამაზე პირადად მოგახსენებთ. მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და წარმატების მომტანი ყოფილიყოს ოთხშაბათი დღე. ღვთისმფარველობა ქონოდეთ შემოკარგებულ. მომავალ შეხვედრამდე.